Tribul Calacoba Oriatas Tex Metis, Honizie, Bebim Telitris, Manzel Zemim Dinare Obda, Tresas Aulis Meorenaz, Ilia Halt, Reabilitire Pulis, Sportis, Sasakli Sirpli, Riacis Quesh, Etnografi, Ulio Gribist, Armocenit Kakrzelda, Chens Municipaliteci Shemavalit, Hrave, Administrație Ulier Teulis Atuis Damahasia Tebeli, Folklorist Nimushebida Samzareulo, Sakangeboti Hot Armot Ganilis Tumarta Zinaje. Garda amisa titeulma tema, sakutari prezentatsia vokaluri tu koreografiuli nomrebis chvenebit moaghdina. Chem khalak, chem tribuls, chem zokriba zulotsav dghevandel dges. Es ganqobileba, es sikete, es siqvaluli, raz dges ჩვენმა ოკრიბამ, ჩვენმა ხალხმა, ჩვენმა საზოგადოებამ ერთად შეგვყარა, ერთად მოკრიბა მრავალი ათეული წლების მანძილზე ქონებოდა ჩემ ქალაქს და ჩემ ტყიბულს და ჩემ ცუცხვას. მინდა თეოლ ტყიბულს მივლოსო ეს დღესასწაული. ნამდვილად არ არის განებრიობებული ტყიბული მსგავსი ღონისძიებებით და ძალიან მიხარია რომ ქუჩაში ხედავ სითბოს და პოზიტივს. ვისურვებდი რომ ტყიბულში მომავალში კიდევ უფრო მეტად მასშტაბური და კიდევ უფრო მეტად ხალისიანი ღონისძიებები ჩატარებულიყოს. ეს არის დიდი ზეიმი ქალაქისთვის და შემდეგ კიდე რომ აი ეს ამდენი ხნის უნახავი მეგობრები ერთმანეთთან თავს ვიყრით, ერთმანეთს ვეპერებით, ერთმანეთს ულოცავთ და თუ რამე სიკეთია ყველაფერი აბსოლუტურად მინდა რომ ჩვენ ქალაქთან იყოს დაკავშირებული. მინდა ჩემ ტყიბულს უსურვო ბედნიერება, აღორძინება, სიკეთე, სიხარული. საზეიმო დღე არის. Მიხარია რომ დღეს წელსაც შევძელი და ჩამოვედი ტყიბულში და თქვენ ერთად ზეიმობთ დღეს. Უსურვებდი ჩემს თანაქალაქელებს რომ ყოველი ტყიბულობა ყოფილიყოს უფრო და უფრო საზეიმო, უფრო და უფრო მრავალფეროვანი ღონისძიებები იყოს. Გილოცავთ, გამანდელ დღეს რავაზესარით, კვილათ იყავით, გამრავლება და გახარება ქართველ ერს. ყელ ტყიბულს. ყველას მოგილოცავთ ტყიბულ ქალაქობას, იმიტომ ვესწრები რომ აქ დღეს არის სიხალისე არის ყველა ის ქართული ტრადიციის გამოხატულება, რაც ჩვენ ყოველთვის გქონია და დიდი სიხარულით, როცა მაქვს საშუალება, მოვდივარ და ვესწრები ამ დღეს. დამთვალიერებლისათვის მოწყობილ ტყიბულის ჩაის საგამოფენო კუთხესთან ადგილზევე იყო შესაძლებელი ამ მწვანე კულტურის ნაყენის დაგემოვნებაც. რიგი ტყიბულელებთან ერთად ამ დღეს ქალაქს საპატიო დელეგაცია ეწვია, რომლის შემადგენლობაშიც იყვნენ თერჯოლისა და ტყიბულის მიტროპოლიტი მეუფე გიორგი შალამბერიძე, იმერეთის მხარის გუბერნატორი გივი ჭიჭინაძე, თერჯოლა ტყიბულის ახლადარჩეული მაჟორიტარი დეპუტატი ელგუჯა გოცირიძე და სხვა ოფიციალური სასულიერო თუ საერო პირები. დღესასწაულის ინიციატორმა და მასპინძელმა მუნიციპალიტეტის გამგებელმა რობინზონ გვენეტაძემ ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობასთან ერთად სტუმრებს ჩვენი კუთხის ტრადიციები და წესჩვეულებები გააცნო. ყოველთვის ბედნიერება რომ ამოვდივარ ახლა ოკრიბაში. ოკრიბა ერთ-ერთი წმინდა ადგილი და ძველი ისტორიული ადგილი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი კუთხის და რეგიონისა და ტყიბული კიდე განსაკუთრებული არის. აქ შერწყმულია მშრომელი ხალხი, ინტელექტუალური ხალხი, კულტურა, ხელოვნება, თეატრი, ყველაფერი ერთად სინთეზში წარმოადგენს იმ დიდ ტრადიციებს და იმ დღევანდელობა და სინამდვილეს, რასაც ვქვია ტყიბული და ჩვენი დღევანდელი ზეიმი. ეს დღესასწაული, რომელიც ჩვენ აღვადგენთ, უკვე მესამე წელია, ნიშნავს მონატრებული ტყიბულელების ნახვის სურვილის აღდგენას, სიხარულის გაზიარებას, იმ პროექტების ჩუქებას ქალაქისადმი, რომლის ტრადიციას ჩვენ დავამკვიდრეთ და რამდენიმე პროექტი ვაჩუქეთ, ახალი სკვერი გავხსენით, ბავშვებს მიუძღვენით ადგილი, სადაც ერთდროს მართლა ულამაზესი სკვერი იყო და შემდეგ გადაქცეული იყო აი რაღაც ნაგვის ბუდეთ და ყველა ძალა ვიხმარეთ ადგილობრივი ბიუჯეტიდან გამომდინარე ყველა სამსახურებმა, რომ ეს სკვერი ჩვენი თაობისთვის გადაგვეცა და აღვედგინა და ეს კარგად გამოგვივიდა. დღეს კიდე იმდენი მონატრებული ტყიბულელი ჩამოდის, აქედან წასულები, წარმატებული ხალხი, მართლაც ვრწმუნდები, რომ ეს დღესასწაული სახალხო დღესასწაულად არის აღიარებული. ეს არის ტრადიციული დღესასწაული ტყიბულობა, გავხსენებთ მთელი რიგი ობიექტები, ყველას ულოცავ ტყიბულობას, უსურვებ სიკეთეს, სიხარულს, ხვავს ბარახას და ჯანმრთელობას. ტყიბულობა ეს არ არის მარტო ტყიბულების დღესასწაული, მთელი ოკრიბა ზეიმობთ და მინდა რომ სულ სიხარული, ბედნიერება, წარმატებები იყოს ამ
Tisagan danu sud mizat gazze, gagat de ro tufal mada, povel cel sahala khali zarmada be guen nakhos. Ezar islamazit gazas taul, over teli kalaki, teli imeret zeimozda, usur qolat qibuler, qolat chamosustuma, jamtelobas bednerobas da, povel cel sahala gazeb tavazo chveni munitsipalitete. Qolat qibules kide vertgel ulotsat gvandelbes. Dghis bolos sportis sasakhleshi sazeimo dasqniti kontserti gaimarta. Ristuisat Tqibuls, qualasatvis saqvareli da populyaruli ansambli Iveria megobrebtan ertad ezvia. Saghamos tsamqvarma Maya Bregadzem programis pirvel natilshi dghis kulminatsiuri momentis Tqibulis sapatio mokhalakheebis tsardgineba moaxtina. Sakutari mkharis tsinashe ghirseuli qvatslisatvis es saamaqo tituli Levan Jishiashvilis, Shota Jinjikhadzes, Irakli Tsirekidzes. Ucha Dalakishvilis, Ramaz Obuladzes, Tamas Dualsa da Badri Arabidzes mienicha. Isini munitsipalitetis gamgebelma stumrebtan ertad maqureblis ovatsiebis fonze daajildova. Chemtvis zalyan didi pativia, ai didi jildo romelis dges Tqibulma, Tqibulis sazogadoebam gadmoza da mevetsebi gaasvagebuli energiit, kide upro meti pasuxisgeblobit, movekidebit chems profesia da pirdebi qelas rom Or saatiani sa concerto programa qvela taobisatvis usaqvarlesi momghrelebis mier snobili kartuli klasikat kceuli simghrebis shesrulebit mimdinareobda. Aleksandre Basilaias ukhtavi kompozitsiebi gaatsotsqles Temur Tsiklaurma Vakhtang Tatishvilma da Nukzar Kvashalma. Kartuli scenis artsivat tsodebulma shemsrulebelma Tqibulis titmartvelobas initsiativitats ki mimarta, rom Butkhus Basilaias da mis meugles Luiza Kobaladzes Tqibulis sapatio mokhalakis tsodeba momavalshi mienichos. Aleksandre Basilaia ak iqo da ak gaatara mteli tavis shegnemuli tskhovreba და იგი ტყიბულელად თვლიდა თავის თავს, ასევე ლუიზა კობალაძე, მისი მეუღლე. Რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ნუ ყველას გვიხარია რა თქმა უნდა ეს საქართველოა. Მარტო ტყიბული ცალკე ხო არ არის, ეს საქართველოს ერთ-ერთი ულამაზესი კუთხეა და ასეთი დღესასწაული ჩვენთვისაც გულში სიხარულს ბადებს და მომავლის დიდი მეცრო მეტად კარგი ცხოვრება დადგება. Არ იყო ესეთ დარბაზი, სად იყო ეხლა რომ გაქვს სპორტის სასახლე, ხო? Ის თეატრი თურმე კეთდება, რამდენად სასიამოვნოა. Ესეთ თეატრი საქართველოს ორი აქვს, ერთი ჭიათურასა აქვს, ერთი თქვენ. Ღმერთ მაქნას, რომ ამ ხალხმა, რომელიც ღირსია საუკეთესო ცხოვრების, იცხოვროს და გაიხაროს. Ტყიბულ ქალაქობა 2016-ის სრულიად სახალხო ზეიმი ერთი წლით უკეთესი მომავლის იმედითა და რწმენით დასრულდა.